ერთკვირიანი უშედეგო მცდელობა ბადრიესებუას ისევ ვერ პოულობენ. საქართველოს ბანკზე თავდასხმაში ეჭვმიტანილის ახლობლები ამდრომდე ამტკიცებენ, რომ ძებნილი პირი თბილისში იმყოფება. Მას შემდეგ, რაც შინაგან საქმეთა სამინისტრომ ოფიციალურად დაადასტურა, რომ ბანკზე თავდამსხმელი პირი ბადრიესებუაა, ოჯახის წევრები ამტკიცებდნენ, რომ ყოფილი სამხედრო სამეგრელოში საკუთარ საცხოვრებელ სახლში მალე დაბრუნდებოდა. თუმცა, როგორც ჩანს, ესებუასთან კონტაქტზე ვერც მისი ახლობლები გადიან. Ოჯახის წევრები მედიასთან კონტაქტის გაკეთებას უკვე ერიდებიან. Ხომ გითხარით, რომ დღეს უნდა მოსულიყო და რა ინფორმაცია გაქვთ ეხლა? მოდი, საიდან მოდის? Თუ კონდათ საუბარი, ბატონ ტარიევ. Რა ინფორმაცია გაქვთ? პოლიცია თუ იყო დამატებით მოსული, ბატონო ტარიევ? ხილეთ ხელას დაიციეთ. ბატონო ტარიევ. ორი წუთი დაგვიწვით ამ თქვენ თვითონ აცხადებთ. ეკონტაქტებს თუ არა, ბატონო ძებნილი პირის ახლობლები და მეზობლები ამტკიცებენ, რომ ბადრიესებუას ჯანმრთელობის პრობლემები ჰქონდა და იმ დღეს, როცა სამეგრელოში საქართველოს ბანკის ერთ-ერთ ფილიალში ნიღბიანი პირი შეიჭრა, მძევლები აიყვანა და ნახევარი მილიონი დოლარი თან წაიღო, ბადრიესებუა თბილისში სამკურნალოდ იმყოფებოდა. ესებუას ჰქონდა ჯანმრთელობის პრობლემა? ჰქონდა, ხო. ხშირად დადიოდა თბილისში? კი, ავად იყო ფილტვების. რჩებოდა ხოლმე სამეჯვრად სასწრაფო? კი, რჩებოდა რა. თუ დაუკავშირდით მის არის, არის. ექიმს თუ დაუკავშირდით? ხა ბატონო, ოჯახის წევრებს ხომ არ დაურეკავს? ერთი ფარმის კვალი არ თან. არ დაურეკავს. არაფერი არ ემთხვევა ჩემი აზრით და სხვისი აზრით ყველა მეზობლები ასე ამბობენ. სად არის წასული? ერთი კვირა არ საჩანს. სად არის? ხო, ოჯახის წევრებში დაბრუნებული ხო და ჩამოდის თუ არ ჩამოდის საერთოდ? ჩა, დღეს უნდა ჩამოვიდეს. ვიღარით კომუნიკაცია ქონდა ოჯახს? ჩამოდის. თუ მამა ამბობს, რომ ამბობს, ხო, უკეთავად. ელოდებით რამე ინფორმაცია გაქვს? დღეს უნდა ჩამოვიდესო, მამა ამბობდა და. უნდა ჩამო, არ ვიცი, რა ვიცი მე, რა ვიცი, რა უნდა გითხრა? ოჯახში ვიყავ, არაფერს არ მოვაო, დღეს უნდა მოვიდესო ბადრი. ისი მივდივარო სამკურნალოდ, ასე დაბარებია სახლი. რა პრობლემა ქონდა ჯანმრთელობის? რა, რა. ფილტვების ქონდა. რომან კლინიკაში მკურნალობდი? არ ვიცი, რა ვიცი, რამე. ფილტვების პრობლემა ქონდა ჯანმრთელობის ეს რა? ქონდა ჯანმრთელობის რა ქონდა? ფილტვებს ვკიოდა, ფილტვებით ვკიოდა და უნდა წავიდეო თბილისში, უნდა ვიმკურნალო, უთქვია მშობლებზე. ბადრიესებუას კვალი სოფელ კირცხის ტყიდან იკარგება 500,000 დოლარის დაუფლების შემდეგ ძარცველი სამ ძევალთან და სამეგრელო ზემოსვანეთის სამხარეო პოლიციის უფროსთან ერთად სწორედ ამ მიმართულებით წავიდა. 21 ოქტომბერს ჩატარებული სპეცოპერაციის შემდეგ შინაგან საქმეთა სამინისტრომ რამდენიმე დღის წინ დაადასტურა, რომ შეიარაღებული პირი 32 წლის ბადრიესებუაა. გავრცელებული ინფორმაციით ის ყოფილი სამხედროა, რომელიც სენაკის მეორე ქვეითთა ბრიგადაში მსახურობდა. ბოლო დროის ყველაზე ხმაურიანი თავდასხმა ტერორისტულ აქტად გადაკვალიფიცირდა. გამოძიება სამი მუხლით მიმდინარეობს, რაც ტერორისტული მიზნით მძევლად ხელში ჩაგდებასა და ცეცხლსასროლი იარაღის უკანონო შეძენა შენახვა ტარებას გულისხმობს. უწყება პარალელურად არკვევს, ეხმარებოდა თუ არა თავდამსხმელს 43 მძევლიდან რომელიმე. ზუგდიდში ბანკზე თავდასხმაში ბრალდებული პირი ბადრიესებუა მოქმედი სამხედრო არ არის. თავდაცვის სამინისტრო ოფიციალურ დოკუმენტს ასაჯაროებს, რომლითაც ირკვევა, რომ თავდაცვის ძალების პირველი კლასის რიგითი ბადრიესებუა სამხედრო სამსახურიდან 2019 წელს დაითხოვეს. უწყება ოფიციალური დოკუმენტი მას შემდეგ გავრცელა, რაც მედიის ნაწილმა ბანკზე თავდამსხმელი მოქმედ სამხედრო მოსამსახურედ კიდევ ერთხელ მოიხსენია. სამინისტროში ამბობენ, რომ საჯარო განმარტების მიუხედავად მედიისა და ოპოზიციის ნაწილი ესებუას მაინც მოქმედ სამხედროდ მოიხსენიებს. სწორედ ამის გამო სამინისტრომ ესებუას სამხედრო სამსახურიდან გათავისუფლების ბრძანების გასაჯაროების გადაწყვეტილება მიიღო. ამ სისტემამ მომიკლა შვილი, ამ სისტემამ. აი შენობაში იმიტო ვარ მოსული მე. გამცენ პასუხი. ვინ მომიკლა ჩემი შვილი? ვინ? ამ კითხვაზე პასუხი თამარ ბაჩალიაშვილის ოჯახს სამთვეზე მეტია არ აქვს. გაურკვეველ ვითარებაში გარდაცვლილი პროგრამისტის ოჯახის წევრები საგამოძიებო უწყებას უნდობლობას უცხადებენ. ამბობენ, რომ თვითმკვლელობის ვერსიის არსჯერად და აუცილებელია გამოძიებამ
მკვლელობის მუხლით იმუშაოს. ბაჩალიაშვილები გენერალურ პროკურორთან შეხვედრას ითხოვენ, თუმცა მათი ინფორმაციით ირაკლი შოთაძე კორონავირუსის პანდემიის გამო თავს იკავებს. ბაჩალიაშვილების მშობლების ინფორმაციით მთავარი საგამოძიებო უწყების ხელმძღვანელი COVID-19-ზე ტესტის პასუხს ელოდება. ჩაიცვას სკაფანდრი და შეხვდეს ისე, თუ ასე ძალიან ეშინია. ხო უნდა გადაკვალიფიცირდეს, რომ ვერ მიდასტურებ, ხო ვერ მიდებ იმ შენ იმას ჩანაფიქს თავიდანვე, რაც ჰქონდათ ის იმ ვერსიას და მუხლი მაინც გადააკვალიფიცირე მკვლელობის მუხლით, რომ მე იმითი წავიდეს გამოძიება. და თან მინდოდა თვალებში ჩამეხედა და მეთქვა, რომ როგორც მითხრა ტელეფონის გადაგზავნა, კომპიუტერის გადაგზავნა, რომ იქ გახსნილიყო და რატო არ წავიდა ეს ისინი და რატო არ გაიხსნა იქ და რატო არ არის იქიდან პასუხი. ამერიკიდან FBI-ის ჩართულებაზე უკვე აღარა მაქვს ლაპარაკი, რომ ისეთი ხრიკები და ისინი გააკეთეს, რომ თურმე აღარ ჩამოდიან ისინი. კაცმა არ იცის არც წერილობით მაჩვენეს რა და რა მისწერეს და არც არაფერი. ყველა რაც არსებობს უნამუშევრობაზე მიდიან, ყველაფერს ხელსაფარებენ, ყველა რა გითხრა, აი ყველაფერს კადრულობენ, რამაც თუ გონია დრო გაიწელება ჩვენ გამჩუმდებით, ძალიან ცდებია. არც ერთ კითხვაზე პასუხი არ არის. 100 დღე გავიდა უკვე რა. თამარ ბაჩალიაშვილის ოჯახის ადვოკატები ბურუსით მოცული საქმის ახალ გარემოებებზე საუბრობენ. იურისტები ამბობენ, რომ გარდაცვლილი პროგრამისტის ორგანიზმში ბაჩალიაშვილის მიერ აფთიაქში ნაყიდი მედიკამენტებიდან მხოლოდ ორი აღმოჩნდა. ადვოკატები ამტკიცებენ, რომ არაერთი გარემოების გათვალისწინებით ბაჩალიაშვილის გარდაცვალების საქმე მკვლელობის მუხლით უნდა გადაკვალიფიცირდეს. რაც ვიტომნა აფთიაქში იყო შეძენილი აბები, რომელიც ყველაზე ძირითადი არის, იმიტომ რომ ორგანიზმში არის აღმოჩენილი და ამ ამბები დადგა ის ფატალური შედეგი, მის მიერ არ არის შეძენილი. ეს დასტურდება იმით, რომ ფიტრები ფარმაცევტების დაკითხვის ოქმებით, ჩვენებებით და შესაბამისად აუდიო ჩანაწერებით, რაც აფთიაქში დასტურდება, მის მიერ არ არის შეძენილი. ეს უკვე არის ძალიან პირდაპირ სურათი იმისი, რომ აფთიაქშიც როგორც არის შესული, ვიღაცის დავალებით არის შესული, რომ ეს იყო ყოფილიყო სურათი თითქოს და შეძენილი აქვს აბები, რომლითაც დასტურდება, რომ კიდე ერთხელ ვიმეორებ ის ვადაგასული მედიკამენტებით, რაც არის, ის არის, აი ეს ჩაყრილი აქვს ვიღაცას. საქმეში არის საიდუმლო დოკუმენტაცია და მიმდინარეობს მოფიქრება თბილისის პროკურატურაში გაგვაცნობენ თუ არა ამ საიდუმლო ოპერატიულ ინფორმაციას, თუმცა კანონმდებლობით ჩვენ ნამდვილად გვეკუთვნის ამ დოკუმენტების გაცნობა და გავეცნობით კიდეც. საქმეში არაერთი ბუნდოვანი გარემოება და კითხვის ნიშანია. თქვენ ნახეთ მედიკამენტების ჩამონათვალი, ნახეთ სისხლის წვეთები, DNA ნიმუში და ყველაზე მთავარი კითხვა, ვერ გასცა დღემდე გამოძიებამ პასუხი, რეალურად ის მანქანა როგორც თვითონ მძახიან იდგა თუ არა 4 დღის განმავლობაში იმადგილებს. თამარ ბაჩალიაშვილი 18 ივლისს გაუჩინარდა. ახალგაზრდა პროგრამისტის სათვალთვალო კამერებმა ბოლოს თეთრი წყაროს რაიონში დააფიქსირეს. ის 5-დღიანი ძებნის შემდეგ მისსავე კუთვნილ ავტომობილში გარდაცვლილი იპოვეს. საქმეზე გამოძიება თავისუფლების უკანონო აღკვეთის მუხლით დაიწყო. შემდეგ კი ბრალდების კვალიფიკაციას თვითმკვლელობამდე მიყვანის მუხლით დაემატა. საგამოძიებო უწყებამ ვიდეო კამერების ჩანაწერები გაასაჯაროვა, რომელიც ახალგაზრდა პროგრამისტის გაუჩინარებამდე 1 დღით ადრე 17 ივლისს არის გადაღებული. კადრებში ჩანს, როგორ ყიდულობს თამარ ბაჩალიაშვილი 150-მდე აბ მედიკამენტს სხვადასხვა აფთიაქში. ქიმიურ ტოქსიკოლოგიური და სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნით 23 წლის თამარ ბაჩალიაშვილის სიკვდილის მიზეზი მედიკამენტოზური ინტოქსიკაცია. ექსპერტიზამ აჩვენა, რომ ახალგაზრდა პროგრამისტის ორგანიზმში მედიკამენტები არა ინექციის გზით, არამედ ტაბლეტების დალევის შედეგად მოხდა. პროკურატურაში ამტკიცებენ, რომ თამარ ბაჩალიაშვილის ცხედარს მექანიკური დაზიანების რაიმე ნიშნები არ აღენიშნება. კიდევ ერთი ბრალდება, რომელიც დღეს ოპონენტების წინააღმდეგ ქართულმა ოცნებამ გააჟღერა სოციალური ქსელების ყალბ აკაუნტებს შეეხებოდა. ირაკლი ყობახიძის შემდეგ საგანგებო ბრიფინგი ქართული ოცნების ლიდერმა მამუკა მდინარაძემ გამართა და ოპოზიცია არაკანონიერი მეთოდებით ბრძოლაში დაადანაშაულა. მდინარაძე თქმით, სოციალურ ქსელში ოპოზიციასთან დაკავშირებული 1500-ზე მეტი ფეიქ აკაუნტი და ბოტი გამოავლინეს. მისივე თქმით, ფეისბუქში
ოპოზიციასთან დაკავშირებული დაახლოებით 20 ჯგუფი და 60-მდე გვერდია, რომლებიც ძირითადად ყალბახალ ამბებს ავრცელებენ და ხელისუფლების დისკრედიტაციას ცდილობენ. ეს Facebook ჯგუფი, 20 მსხვილი Facebook ჯგუფი, რომელიც მოიცავს 320,000-მდე მომხმარებელს, აქ რა თქმა უნდა ძალიან ბევრი მეორდება, მაგრამ ეს არის მოცვა მთლიანად იმ ჯგუფების, სადაც ეს ინფორმაცია პირველ რიგში ზიარდება. არის 1500-ზე მეტი იდენტიფიცირებული ბოტი და ფეიქ აკაუნტი და ჩვენ აი ამ საკითხთან დაკავშირებით, რაზეც მე ხავ საუბრობ, ყველა საერთაშორისო დამკვირვებელს მივაწვით ინფორმაციას დეტალურად და უფრო ჩაშლის, ვიდრე დღეს მე წარმოგიდგენთ. არსებობენ ნამდვილი სპიკერები, რეალური ადამიანები, პოლიტიკოსები მათ შორის, რომლებიც ამ სქემაში არიან თავიდან ბოლომდე გეგმაზომიერად ჩართულები და საბოლოოდ ეს ყველაფერი მიდის კოორდინირებულ და არაავთენტურ ქცევასთან, რომელსაც ებრძვის Facebook-ი და Facebook-ი იქნება ერთ-ერთი მთავარი ადრესატი, რომელსაც ჩვენ მივაწვით ამ ინფორმაციას, რასაც დღეს მე თქვენ წარმოგიდგენთ. ბრიფინგზე მამუკა მდინარაძემ ნაციონალური მოძრაობის მიერ დაგეგმილ აქციასაც გამოეხმაურა. ამბობს, რომ თბილისის მერიაში შესულია წერილი, რომლის თანახმადაც არჩევნების დღეს ნაციონალური მოძრაობის ლიდერები მხარდამჭერებთან ერთად პარლამენტის წინ 12 საათიდან იკრიბებიან. მდინარაძის განმარტებით ოპონენტები ფსონს არეულობის შექმნაზე დებენ. ინფორმაცია დაადასტურეს ნაციონალურ მოძრაობაშიც, თუმცა ოპოზიციაში განმარტეს, რომ შეკრებას არა 12 საათიდან, არამედ 20 საათის შემდეგ ეგმავენ, როცა საარჩევნო უბნები უკვე დახურულია. ჩვენი ინფორმაციით თბილისის მერიაში შესულია წერილი, რომლის მიხედვითაც ისინი არჩევნების დღეს პარლამენტის წინ 12 საათიდან იკრიბებიან. არჩევნების დღეს ხას უსვამ, როგორ ჩანს, სრული რესურსის მობილიზაციას ამ მიმართულებით და არა საარჩევნო მიმართულებით აპირებენ და აანონსებენ მრავალათასიანი აქციის ჩატარებას. ხას უსვამ, არჩევნების დღეს 12 საათიდან. ეს ნიშნავს, რომ ნაციონალური მოძრაობა არის სასოწარკვეთილების პიკში. მათ ზუსტად იციან, რომ დემოკრატიულ არჩევნებში რაიმე სახის წარმატების შანსი არ გააჩნიათ. საბაში ან წაკითხულიდან შინაარსი ვერ გამოვაქვს, ან შეგნებულად შეყავთ საზოგადოება შეცდომაში და მე ვფიქრობ ეს ორივე ერთად. მართლაც შესული არის ჩვენი სახელით განაცხადი მერიაში 31 ოქტომბერზე, ოღონდ ჩვენ რუსთაველის გამზრზე შეკრებას გეგმავთ არა დილის 12 საათიდან, არამედ საღამოს 8 საათის შემდეგ, მას შემდეგ რაც საარჩევნო უბნები უკვე დაიხურება და ჩვენ გეგმავთ, რომ ერთად ჩვენს მოსახლეობასთან ერთად ვადონოთ თვალი, თუ როგორ შედის საარჩევნო უბნები ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში და რაც თავარია, ერთად აღვნიშნოთ ჩვენ გამარჯვებას. ქართული ოცნების მთავარი სპიკერი ოპოზიციას ახალ ბრალდებებს უყენებს. პარტიის აღმასრულებელი მდივანი ოპონენტებს რევოლუციური სცენარის მზადებაში ადანაშაულებს და იმ რეგიონებსაც ასახელებს, სადაც ირაკლი კობახიძის თქმით ოპოზიცია ამბოხს აპირებს. ირაკლი კობახიძე აცხადებს, რომ ნაციონალურ მოძრაობას ოფიციალური საარჩევნო შტაბის გარდა გახსნილი აქვს ეგრეთ წოდებული რევოლუციური შტაბიც, რომელსაც ვანო მერაბიშვილი ხელმძღვანელობს. შტაბის ამოცანა კი კობახიძის ინფორმაციით მოქალაქე ების პროვოცირება, ძალადობის წახალისება და პოლიტიკური პროცესების რევოლუციური სცენარით განვითარება. ნაციონალურ მოძრაობას გარდა ოფიციალური საარჩევნო შტაბისა გახსნილი აქვს ეგრეთ წოდებული რევოლუციური შტაბი კრიმინალ ვანო მერაბიშვილის ხელმძღვანელობით, რომლის ამოცანაც არის მოქალაქეების პროვოცირება, ძალადობის წახალისება და პოლიტიკური პროცესების რევოლუციური სცენარით განვითარება. ამ თვალსაზრისით ისინი განსაკუთრებულ აქცენტს აკეთებენ რამდენიმე რაიონზე, ესენია მარნეული, ბოლნისი, დმანისი, ბათუმი, ზუგდიდი, გლდანი. მინდა განაცხადოთ, რომ საარჩევნო პროცესში არეულობის შეტანის ნებისმიერი მცდელობა უმკაცრესად დაიშება. აქ არის სახელმწიფო, აქ არის ხელისუფლება და არავის, მით უმეტეს კრიმინალურ ოპოზიციას არ ექნება რაიმე დესტრუქციული ქმედების კაცრი საშელის გარეშე განხორციელების შესაძლებლობა. ეგრეთ წოდებული რევოლუციური სცენარის მზადებისე ირაკლი კობახიძეს ოპოზიციის მიერ ერთ-ერთი კომპანიისთვის დაკვეთილი კვლევა და საზოგადოების მიმართ დასმული შეკითხვაც უჩენს. საუბარია IPM-ისთვის დაკვეთილ კვლევაზე, სადაც ერთ-ერთი შეკითხვაა პროტესტის რა ფორმა იქნება თქვენთვის მისაღები იმ შემთხვევაში, თუ არჩევნების შედეგებმა არ დაგაკმაყოფილათ. ირაკლი კობახიძის განცხადებით მსგავსი შეკითხვები ადასტურებს, რომ ოპოზიცია შეიარაღებული ამბოხების სცენარს განიხილავს და ამ
ამისთვის მოქალაქეების რეაქციას იკვლევს. რადიკალური ოპოზიციის დესტრუქციულ ძრახვებზე მეტყოლებს მათ მიერ გაყალბებულ კვლევებში დასმული აქცენტები და ამ კვლევების პროპაგანდირების ფორმებიც. ყოველგვარი ჩარჩოებიდან გასვლად უნდა შეფასდეს რადიკალური ოპოზიციის მიერ მათთან მჭიდრო დაკავშირებული კომპანიისთვის IPM-ისთვის დაგვეთილი კვლევა, რომლის ანკეტაში ჩაწერეს კითხვა. Protestis raforma ikneba tkuentvis misagebi im shemtkhovashi tu archonebis shedegeba ar dagagmoqopilat. Damketqvis pasukhebshi mokhalakheebs sakhmtsipo datsebulebis blokirebis da shimshilobis kvaldakval asarchivat shestavazes gamouknebeli pasukhi. Sakhmtsipo shenobebis dakaveba da motkhonis dagmoqopilebis miznit fiziguri an sheeragebuli zalis gamoqeneba. Ეს ნიშნავს, რომ 2016-2018 და სხვა წლების გავსად რადიკალური ოპოზიცია შეერაღებული ამბოხების სცენარს განიხილავს და იკვლევს, რა რეაქცია ექნებათ მოქალაქეებს, თუ რადიკალური ოპოზიცია სახელმწიფო წინააღმდეგ შეერაღებული დაპირისპირების ფორმას მიმართავს. ჩვენ გვაქვს სკრინები, ეგრეთ წოდებული სკრინები, iPad-ებიდან, iPad-ების მეშვეობით ხდებოდა კვლევის ჩატარება. შესაბამისად გვაქვს უტყუარი მტკიცებულება, რომელიც ადასტურებს იმას, რომ IPM-ი პირდაპირ იყო ჩართული ამ რევოლუციური სცენარის განვითარებაში, რაც არის აბსოლუტურად გამაოგნებელი. ეგრეთ წოდებული რევოლუციური სცენარის მზადებას უარყოფენ ნაციონალურ მოძრაობაში, სადაც აცხადებენ, რომ არაპირებენ ისეთ პროცესებში მონაწილეობას, რომელიც კანონდარღვევას გულისხმობს. ოპოზიციის შეფასებით კობახიძის განცხადება მიუთითებს იმაზე, რომ ქართულ ოცნებას არჩევნების წაგების შიში აქვს. ვერასოდეს რევოლუციას ვერ აკეთებს ოპოზიცია. რევოლუციას ყოველთვის ბოდიში ჟარგონში იჩალიჩებს თვითონ ხელისუფლება. ამიტომ თუ ხელისუფლება გზნობს იმას, რომ დიდი უკმაყოფილება ხალხში ეს გასაგებია, გავიგეთ, მაგრამ ჩვენ კიდევ ვიმეორებ, არ ვაპირებთ არც ერთ ისეთ პროცესში მონაწილეობას, რომელიც გულისხმობს რაიმე კანონის დარღვევას. კარგი იქნება, თუ ხელისუფლებაც ამას ამ წესებს მიიღებს და გაითავისებს ჯერჯერობით ეს არეთყობათ სამწუხაროდ, მაგრამ ჩვენ იმიტომ ვართ ჩართულები, იმიტომ მონაწილეობთ აი ამ სქემების გაშიფრაში, იმიტომ ვართ აქტიურები კარდაკარზე, იმიტომ ვართ ყველა დებატებში მონაწილეობთ, ყველა ოპოზიციური ძალა, რომ არ გვინდა არანაირი ექსცესები. სამწუხაროდ ხელისუფლება არ დადის დებატებზე, არ დადის კარდაკარ, არ ეწევა საჯარო პოლიტიკას, უბრალოდ აქ იმედი აი ამ და სხვაგვარი მანიპულაციების. ტუჩებ გათეთრებული ამ შლეგი ხლაპის განცხადება, კობახიძის განცხადება. ფაქტია, რომ მათ ეშინიათ წაგების და იგონებენ ყველა სისულელეს. ყველა იდიოტური განცხადება, რასაც უსმენთ დღეს, ხვალ და ზეგ, იქნება დაკავშირებული ამასთან. გამომდინარეა იმიდან, რომ ქართული ოცნება აგებს და მეორე უნდა დამალონ, რომ ქვეყნის ჩაკეტვა სურთ იმისათვის, რომ მერე მანიპულაცია მოახდინონ არჩევნებზე. ყველა მათივე შიდაკვლევებით კატასტროფულად დაეცა მათი მხარდაჭერა და იციან, რომ აგებენ. ეხლა გზავენ ათასნაირ შინაარსის ინფორმაციებს, რომ რაღაცა მოიმოქმედონ. არ ვიცი ხა რას ემსახურება ეს ხალხის დაშინებას თუ რაღაც სისულელეს. მე ერთ რამეს ვეუბნები კობახიძეს და ყველა მის ფულის მკეთებელთა გუნდს. შეეგუეთ, რომ მარცხდებით არჩევნებში. ყოველგვარი წინააღმდეგობა და დინების საწინააღმდეგო ცვლა იცოდეთ, თქვენ გაცილებით უფრო მძიმე დღეში ჩაგაგდებთ. ირაკლი კობახიძის განცხადებას არასერიოზულს უწოდებენ არასამთავრობო ორგანიზაციების. ისინი კობახიძის ინფორმაციას არასანდოდ მიიჩნევენ და მის მიერ საპრეზიდენტო არჩევნების დროს გაკეთებულ ერთ-ერთ განცხადებას იხსენებენ. არასამთავრობოები ქართულ ოცნებას ურჩევენ კონსპირაციების თეორიებზე საუბრის ნაცვლად ამ ურჩევლების საჭიროებებზე კონცენტრირდეს. ის ძალიან ხშირად ქილიკობს სხვადასხვა კვლევებზე და არ დაგვაუწყდეს, რომ უბრალოდ ის იყო, რომ ვინც პრეზიდენტს არჩევნების პირველ ტურში 15%-იანი ცდომილებით გამოაცხადა შედეგები თავისი გამოცხადებით და არა რომელიმე კომპანიის, ის იყო, ვინც 53%-ით დაანონსა პირველ ტურში. აქედან გამომდინარე, არ ამგონია, რომ რამენ დობის კრედიტი დარჩა ბატონ ირაკლის და მისი ლოგიკაც ძალიან მსუბუქად რო ვთქვათ, როგორც მინიმუმ ცოტა საეჭვო ნებისმიერ მიმართულებით. არ ამგონია, რომ ბევრი ასე ვთქვათ, ვარაუდი შეიძლება გამოითქვას იმის შესახებ, თუ რა არის ბატონ ირაკლის მოტივაცია ამ ეტაპზე. არჩევნებამდე დარჩა რამოდენიმე დღე. ქართული ოცნება, როგორც ჩანს, ისევ ძველი სცენარით მიდის, რომ ოპოზიცია არის მათი თვალსაზრისი დესტრუქციული და ქვეყნის მტერი და მხოლოდ და მხოლოდ ქართული ოცნება არის ამ ქვეყნის პატრიოტი. ეს არასწორია. დაბრალება ოპოზიციური პარტიებისთვის, რომ სახელმწიფოს წინააღმდეგ არის, პირველ რიგში ქართული ოცნებისთვის არის დამაზიანებელი და ირაკლი კობახიძის განცხადება, რომელიც დიდი დობით არ გამოირჩევა და რაღაც აჟიოტაჟის შემოტანა უნდა, უბრალოდ არასერიოზულად ვარ დარწმუნებული, აღქმული და მე ურჩევდი ქართული ოცნებას, რომ უფრო მეტად კონცენტრირებული იყოს ამ ჩევლის საჭიროებებზე, ვიდრე კონსპირაციების თეორიების შემოტანა. იქნება ეს რევოლუციური
ეროვნული შტაბები, დავით გარეჯელი, თუ სხვა ძალიან არასერიოზული და სახელმწიფოსთვის დამაზიანებელი. გადამწყვეტ საპარლამენტო არჩევნებამდე სამი დღე რჩება. ამ ფონზე კი პოლიტიკური ბრალდებები სულ უფრო იმატებს, რა შედეგით დასრულდება მწვავე პოლიტიკური დაპირისპირება 31 ოქტომბერს გაერკვევა. გადამწყვეტ არჩევნებამდე სამი დღით ადრე მართველი პარტიის მისამართით გამოთქმული ბრალდებების ჩამონათვალი ფართოვდება. ხელისუფლებას არჩევნების შესაძლო გაყალბებაში, ზეწოლაში, დაშინებასა და ამომრჩევლის მოსყიდვაში ევროპული საქართველოს ადანაშაულებს. ხათუნა გოგორიშვილი ამბობს, რომ მართველი პარტია არჩევნების დღეს ამომრჩევლებს საარჩევნო კაბინებიდან ნახევრად გახსნილი ბიულეტენით გამოსვლას აიძულებს, რათა დარწმუნდნენ, რომ ბიულეტენში 51 ნომერი ნამდვილად შემოხაზულია. ოპოზიციის წევრმა ისაუბრა ზუგდიდის სარიტუალო დარბაზებში მიტანილ საკვებ პროდუქტებზეც. გოგორიშვილის თქმით, პროდუქტებს მართველი პარტია ამომრჩევლებს ხმების სანაცვლოდ ურიგებს. მაგეობის თანამშრომლები არასამთავრობო ორგანიზაციების ბეიჯებით იდგებიან კაბინასთან და ადამიანები, რომელსაც პირობა ჩამოართვეს, რომ ქართულ ოცნებას შემოხაზავენ, ადამიანები, რომლებსაც არანაირ სურვილი არ აქვთ, რომ 51 შემოხაზონ, აიძულეს, რომ კაბინიდან გამოსვლისას გამოვიდნენ გახსნილი ბიულეტენებით და მათ დაანახონ იმისთვის, რომ დარწმუნდნენ, რომ ნამდვილად ქართულ ოცნებას მისცეს ხმა. ეს არის კონსტიტუციის და საარჩევნო კოდექსის პირდაპირი დარღვევა, საკითხი შეეხება ფარულობის დარღვევას, რომელიც არის დასჯადი ქმედება და წესით საუბნო საარჩევნო კომისიებმა ამაზე უნდა ირეაგირონ და ადამიანი, რომელიც აიძულებს გახსნილი ბიულეტენი დაანახოს, უნდა გააძევონ უბნიდან. ოპოზიციის ბრალდებებს ნაკლებად სარწმუნოს უწოდებს მართველი პარტია. ირაკლი კობახიძე მტკიცებულებებს ითხოვს, რადგან თვლის, რომ ოპონენტების მხრიდან არაერთი დაუსაბუთებელი ბრალდება ჟღერდება. თუ ფაქტებს მოგვიტანთ, გვექნება ჩვენ პირველ რიგში უმკაცრესი რეაგირება, იმიტომ რომ ეს აზიანებს საარჩევნო გარემოს და აზიანებს ასეთი რამ დააზიანებს, რა თქმა უნდა, ქართულ ოცნებას. აქედან გამომდინარე, ჩვენ გვჭირდება ფაქტები, მტკიცებულებები, თუ იქნება ასეთი რამ გარწმუნებით, რომ პირველ რიგში ჩვენ გვექნება უმკაცრესი რეაგირება ამასთან დაკავშირებით, მაგრამ გვჭირდება ფაქტები. ჩვენ ხშირად გვესმის გარკვეული ბრალდებები, მაგრამ ამის უკან არ დგას ხოლმე არავითარი ფაქტები, მათ შორის არასახელებენ ვინ, როგორ, რატომ და ასე შემდეგ. თუ იქნება ფაქტები, გვექნება რეაგირება. ხელისუფლება ორშაბათიდან ლოკდაუნის გამოცხადებას გეგმავს, ინფორმაციას ოპოზიცია ავრცელებს. ფოჩი ევროპული საქართველოს მაჟორიტარობის კანდიდატის გიგა ბოკერიას ინფორმაციით, ქართული ოცნება არჩევნების მეორე ტურისთვის ფორის შექმნას აპირებს, ვინაიდან იცის, რომ არჩევნებს ვერ მოიგებს. ბოკერია ქართული ოცნებისა და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს დებატებში მონაწილეობისკენ მოუწოდებს და არჩევნების და პანდემიის თემაზე სერიოზული დისკუსიის გამართვას თავაზობს. ჩვენ ევროპული საქართველოს მონაცემებით ისინი აი ამ პანიკურ ვითარებაში, როცა არც მოემზადენ ამ მეორე ტალღისთვის და არანაირი ნაბიჯები არ გადადგეს მაშინ, როცა ქვეყანა ჩაკეტილი ჰქონდა და როცა ეკონომიკური ზიანი მიაყენეს ყველა ოჯახს საქართველოში, განიხილავენ რეალურად ისევ იმ გაუაზრებელ პანიკურ ჩაკეტვას ქვეყნის, ეგრეთ წოდებულ ლოკდაუნს, რომელიც ამ მთავრობის პირობებში არათუ არ მოუტანს არანაირ შვებას პანდემიის თვალსაჩინო ქვეყანას, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ, როგორ გამოიყენეს ლოკდაუნი, ანუ არაფერი არ გააკეთეს, არამედ უზარმაზარი და უმძიმესი დარტყმა იქნება საქართველოს ცხოვრების ყველა მოქალაქისთვის და განსაკუთრებით საშუალო კლასისთვის და გაჭირვებულებისთვის. მზად ვართ, რომ ამ დებატებში მივიღოთ მონაწილეობა და ეს ჭირდება არჩევნამდე, თუნდაც რამოდენიმე დღით ადრე საზოგადოებას, რომ იცოდეს, როგორც დღევანდელი აი ამ კატასტროფის შემოქმედის ივანიშვილის გუნდის ხედვა, ისე სააკაშვილის თანამოძრაობის და მისი პერსონალური და მისი ლიდერების, რომლებიც წარსულში იყურებიან, და ევროპული საქართველოსი, რომელიც ცხობრი ხედვა, გეგმა როგორი არის და საზოგადოება უნდა იხილოს რა ნაბიჯებს თავაზობს მას პასუხისმგებლობის მქონე პოლიტიკური ძალა ასეთი გამოწვევების დროს. მართულ პარტიაში კი აცხადებენ, რომ ოპოზიციას ლოკდაუნს 31 ოქტომბერს ქართველი ხალხი გამოუცხადებს. ქართული ოცნების აღმასრულებელი ქვეყანაში ლოკდაუნის შესაძლო გამოცხადებას გამორიცხავს და ამბობს, რომ მსგავსი განზრახვა მართულ გუნდს არ აქვს. ეს არის, რა თქმა უნდა, სპეკულაციები. ამასთან დაკავშირებით არაერთი განცხადება გაკეთდა ხელისუფლების მხრიდან უმაღლეს დონეზე, მათ შორის პრემიერმა, მთავრობამ გააკეთეს ეს განცხადებები. კაფიოდ ითქვა, რომ არავითარი ლოკდაუნი არ იგეგმება, ანუ არ არის ასეთი განზრახვა და ეს არის კაფიოდ განცხადებული. რაც შეეხება ლოკდაუნს, ლოკდაუნი გამოცხადდება, ერთადერთი ქართველი ხალხი ლოკდაუნს გამოუცხადებს 31 ოქტომბერს ნაცმოძრაობას და ევროპულ საქართველოს.
მოძრაობდის საქართველოში დასრულდეს ინდივიდების პოლიტიკა, რომელიც ხობს ქართულ საზოგადოებას და გზას უხსნის რუსეთსა და სხვა არაკეთილ სინდისიერ აქტორებს დათესონ დაპირისპირება და დაბნეულობა ქვეყანაში. ეს განცხადება საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა კელი დეგნანმა საელჩოს საზოგადოებრივ საქმეთა ოფიცრის მოვალეობის შემსრულებელ კრისტოფერ ანდერსონთან საუბრისას გააკეთა. დიპლომატმა მოახლოებულ საპარლამენტო არჩევნებზე ვრცლად ისაუბრა და იმედი გამოთქვა, რომ 30 ოქტომბრის არჩევნები მშვიდ, თავისუფალ და დემოკრატიულ გარემოში ჩატარდება. კელი დეგნანი ამბობს, რომ სამართლიან და თავისუფალ არჩევნებში არ არსებობს ამომრჩევლის მოსყიდვა და დაშინება. თავისუფლება, რომელიც ლიდერების დამოუკიდებელ და სამართლიან არჩევნებში არჩევას გულისხმობს, ჭეშმარიტი დემოკრატიის საფუძველია. დემოკრატია გულისხმობს არჩეული თანამდებობის პირების პასუხისმგებლობას ხალხის წინაშე და არჩევნების სწორედ ამას ემსახურება. როდესაც საქართველო შეუერთდა ისეთ ორგანიზაციებს, როგორიცაა ეუთო, ხელი მოაწერა ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებას, მან ვალდებულება აიღო დაეცვა ეს ღირებულებები და საერთაშორისო სტანდარტები, მათ შორის სამართლიანი და თავისუფალი არჩევნები. ეს ღირებულებები და სტანდარტები ასევე მნიშვნელოვანია საქართველოს ნატოში გაძევრიანებისთვის. ქართულებმა აირჩიეს გზა უფრო დემოკრატიული და პლურალისტური საზოგადოებისკენ და ამერიკის შეერთებული შტატები გააგრძელებს ამ არჩევანის მხარდაჭერას. სამართლიან და თავისუფალ არჩევნებში არ არსებობს ამომრჩევლის მოსყიდვა, დაშინება ხალხის იძულება, რომ ფოტო გადაუღონ საარჩევნო ბიულეტენს ან სამსახურიდან გათავისუფლების მუქარა. თავისუფალი არჩევნები ნიშნავს, რომ ერთი ადამიანი უდრის ერთ ხმას. ვისურვებდი, რომ დასრულდეს ინდივიდების პოლიტიკა, რომელიც ასე ხობს ქართულ საზოგადოებას და გზას უხსნის რუსეთსა და სხვა არაკეთილ სინდისიერ აქტორებს, რომ დათესონ დაპირისპირება და დაბნეულობა ქვეყანაში. მსურს ვნახო მშვიდი და წყნარი გარემო არჩევნებსა და მის მომდევნო დღეს, რათა ხალხმა უსაფრთხოდ მისცეს ხმა. მსურს ამშაბათ ვიხილო ამომრჩეველთა ძალიან მაღალი აქტივობა. თვალს მივადევნებ არჩევნების მიმდინარეობას. ასე ეხმაურება ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესში საქართველოს მეგობართა ჯგუფის თანათავმჯდომარე ადამ კინზინგერი 31 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებს. კონგრესმენის კომენტარს ამერიკის ხმა ავრცელებს. კინზინგერი იმედოვნებს, რომ ქართველ ხალხს შეეძლება სამართლიან და გამჭვირვალე საარჩევნო მონაწილეობა მიიღოს. არჩევნები უნდა ჩატარდეს ჩარევისა და ინციდენტების გარეშე, აცხადებს კონგრესმენი კინზინგერი. საქართველოს პრეზიდენტი საგანგებო მიმართვას ავრცელებს. სალომე ზურაბიშვილი მოსახლეობას არჩევნებზე წასვლას ურჩევს და ამასთან ერთად აღნიშნავს, რომ ქვეყნის ამ მნიშვნელოვან ეტაპზე შეტევა ხორციელდება ისეთ ინსტიტუციებზე, როგორებიცაა ჯარი, სამართალდამცავები და ჯანდაცვის წარმომადგენლები. სალომე ზურაბიშვილი უწყებების კრიტიკას არასწორად მიიჩნევს და ამბობს, რომ იმ ინსტიტუციების დისკრედიტაცია, რომლებზეც ქვეყნის მომავალი დგას, იმ ინსტიტუციებზე და მცდელობა იმ პიროვნებების დისკრედიტაციის, ვისაც საზოგადოება ენდობა და რომლებიც ხვალინდელი დღისთვის ყველაზე უფრო მეტად გვჭირდება. ეს არის ჯარი, სამართალდამცავები და ჯანდაცვის წარმომადგენლები. ჩემი მოვალეობა ამ სტრუქტურების და პიროვნებების დაცვა, რომლებზეც დგას ჩვენი ქვეყნის დღევანდელი დღე და მომავალი. მე ჩვენს მოქალაქეებს მინდა უთხრა, რომ ზოგიერთ სავაჭრო ცენტრში ვიზიტი შეიძლება იყოს ბევრად უფრო მაღალი რისკის შემცველი, ვიდრე საარჩევნო უბანზე ხმის მიცემა. პრემიერ-მინისტრი მოქალაქეებს მოუწოდებს 31 ოქტომბერს თავიანთი არჩევანი გააკეთონ, რადგან მისი თქმით ეს თითოეული მოქალაქის პასუხისმგებლობა ქვეყნის მომავლის წინაშე. როგორც მთავრობის მეთაურმა აღნიშნა, კორონა პანდემია არჩევნებში მონაწილეობისთვის ხელის შემშლელი ფაქტორი არ უნდა გახდეს. მისი თქმით, თითოეულ საარჩევნო უბანზე დაცული იქნება ეპიდემიოლოგების მიერ შემუშავებული რეკომენდაციები. საქართველოს მთავრობამ, ისევე როგორც კომისიამ, ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ არჩევნების უფლება თითოეული ჩვენი მოქალაქის სრულად იყოს აღსრულებული და რა თქმა უნდა დღეს ჩვენ ყველა შეგვიძლია ჩვენს მოქალაქეებს მოვიწოდოთ, მივიდეთ არჩევნებზე. პანდემია გადაივლის, პანდემიას დავამარცხებთ, თუმცა დემოკრატიული არჩევნების დროს გაკეთებული არჩევანი, ეს არის საფუძველი წლების განმავლობაში, მომავალი წლების განმავლობაში ჩვენი ქვეყნის დემოკრატიული განვითარების. ყველა წესი, რომელიც იყო აუცილებელი, რომელიც იყო რეკომენდირებული ეპიდემიოლოგების და ექიმების მიერ, თითოეულ საარჩევნო უბანზე იქნება დაცული და მე ჩვენს მოქალაქეებს მინდა უთხრა.
Оппозициис мимртва ЦСКОС блоки ძალაერთობაშია ცენტრალური საარჩევნო კომისიის განითხოვს განისაზღვროს კონკრეტული კრიტერიუმები, რომლის მიხედვითაც ბიულეტინები ბათილად გამოცხადდება. ოპოზიციის შეფასებით ბოლო არჩევნებზე გაუქმებული ბიულეტინების რაოდენობამ დაახლოებით 4% შეადგინა, რაც 60,000 ხმა. ამბობენ, რომ ამ მონაცემებს ხელისუფლება საკუთარი ინტერესებისთვის იყენებს და შესაძლოა ამ არჩევნებზეც იგივე განმეორდეს. სწორედ ამიტომ ბიულეტინის ნამდვილობის საკითხის გადაწყვეტისას ოპოზიცია ცესკოსგან დამატებით რეგულაციებს ითხოვს. შესაძაც ხელისუფლებას გაუჭირდა 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნებზე ბათილი ბიულეტენების რაოდენობა ავიდა 3%-ამდე, ანუ მოსული ამომრჩევლების 3%-ამდე. კატეგორიულად მიუღებელია ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ გარისკოს საზოგადოების ნდობა მისი საქმიანობის მიმართ და ამიტომ დიახ, საგანგებო რეჟიმში ვთხოვთ, რომ მიიღოს დამატებითი რეგულაციები, განმარტებები მისცეს საარჩევნო ადმინისტრაციას, რომ კეთილსინდისიერად განმარტონ თითოეული ბიულეტენის ნამდვილობის საკითხი. ჩვენ ვითხოვთ ცესკომ დაადგინოს მკაფიო კრიტერიუმები ბიულეტენების გაბათილებასთან დაკავშირებით, რამდენადაც ეს გამოიყენება ბოროტი არაღად ცესკოს ხელში იმ ბიულეტენების ბათილად საცნობად, რომელშიც დაფიქსირებულია მკაფიოდ ამომრჩევლის ნება ოპოზიციური კანდიდატების მხარდასაჭერად. კორონავირუსით ინფიცირების რეკორდული მაჩვენებლების ფონზე ბოლო 24 საათში COVID ინფექცია ქვეყანაში რეკორდული რაოდენობის პაციენტმა დაამარცხა და ვირუსისგან განკურნებულებს 2197 პირი შეუერთდა. COVID-19-ისგან განიკურნა ერთი თვის ბავშვი ქუთაისის კლინიკაში. გამოჯანმრთელებული ადამიანების რაოდენობა ფრთხილი ოპტიმიზმის საფუძველს აძლევს მთავრობის მეტაურს. გიორგი გახარია ამბობს, რომ წერტილოვანი შეზღუდვების სტრატეგია გრძელდება. ის კვლავ პირბადის დარების მნიშვნელობაზე საუბრობს და აცხადებს, რომ პროცესი სრულად მართვადია. პროცესი სრულად მართვადია, ეფექტურად მუშაობს კლინიკური მართვის ახალი მოდელი და ექიმები ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ საკმაოდ უკვე დიდი რაოდენობის ინფიცირებულების პირობებში მართონ ეს პროცესი შეუფერხებლად. ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენი წერტილოვანი შეზღუდვების სტრატეგიას, მაგრამ ყველამ კარგად უნდა გავითვალისწინოთ ერთი რამ, რომ პირბადეების დარება და დისტანცია არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი. უნდა ვატაროთ პირბადე ყველგან უკვე როგორც დახურულ, ასევე ღია სივრცეებში და პირდაპირი კავშირია პირბადის ეფექტურ დარებასა და შეზღუდვების, წერტილოვანი შეზღუდვების საჭიროებასთან. რაც უფრო მეტი ჩვენი მოქალაქე ატარებს პირბადეს, მით უფრო ნაკლები აუცილებლობა იქნება წერტილოვანი შეზღუდვების და ეს ყველას კარგად უნდა გვესმოდეს. ბოლო 24 საათში კორონავირუს 15 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა და გარდაცვლილთა რაოდენობა 253 გახდა. 4 ადამიანი თბილისში გარდაიცვალა, 7 აჭარაში, 4 იმერეთში. გასულ დღეებში გამოვლენილია ინფექციის 1731 ახალი შემთხვევა. ინფიცირებულებს შორის არიან ექიმებიც. მედიკოსების ინფიცირების ფონზე ამირან გამყრელიძე ამბობს, რომ ქვეყანაში ექიმების დეფიციტი არ არის. მედპერსონალის შესაძლებლად მთავრობამ სამედიცინო უნივერსიტეტის დამამთავრებელი კურსის სტუდენტების გადამზადება დაიწყო. თბილისში გამოვლენილია 626 ახალი შემთხვევა, აჭარის რეგიონში 323, იმერეთში 320, ქვემო ქართლში 121, შიდა ქართლში 76, გურიაში 18, სამეგრელო ზემოსვანეთში 119, კახეთში 45, მცხეთამთიანეთში 9, სამცხე-ჯავახეთში 29, რაჭა-ლეჩხუმსა და ქვემო სვანეთში 15 ახალი შემთხვევა. კულტურა ტარების პირბადის საკმაოდ გაიზარდა. მე წინა ბრიფინგზე მოგიყვანეთ ხელსმეტრიკის, ანუ ჯანმრთელობის გაზომვათა ინსტიტუტის მაგალითი, რომ თუ ჩვენ ავალთ 95%-ზე, დღეს ვართ სადღაც 60-დან 65-ზე, ტარებისა პირბადის ქვეყანაში და ეს კულტურა მყარად დაინერგება, მაშინ დარწმუნებული იყავით, რომ ჩვენ სულ მცირე გავანახევრებთ ახალ ინფიცირებულთა რაოდენობა, ყოველდღიურ რაოდენობას და წამოვა ინფიცირებულთა რაოდენობა ქვემოთ. ამიტომ დავიცვათ პირბადის ტარების კულტურა, დისტანცია, ხელების დაბანა და არა დიდი შეკრება.